ლევან ვასაძის ხმამაღალი განცხადებები დიდი საკონცერტო დარბაზის სცენიდან თბილისმა დღეს მსოფლიო საოჯახო კონგრესის მე-10 საიუბილეო სესიას უმასპინძლა. გამოსვლის დროს კონგრესის თავმჯდომარე და საქართველოს დემოგრაფიული საზოგადოება 21 სამეთვალყურეო საბჭოს ხელმძღვანელი ვასაძე ანტიდასავლური გზავნილებით წარდგა და დასავლეთ ეროვნული ტრადიციების შესახებ ჯო ბაიდენის, ჰილარი კლინტონისა და ბარაკ ობამას მიერ გაკეთებული განცხადებების გამო ბოდიშის მოხდისკენ მოუწოდა. მისივე თქმით, დასავლეთისგან ქვეყნამ მხოლოდ ციხე ტერორი და გარყვნილება მიიღო და ის საქართველოს შიდა საქმეებში არ უნდა ჩაერიოს, ასევე უნდა შეწყვიტოს შეტევა ეკლესიასა და ოჯახს. ვასაძემ წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდიც გააკრიტიკა ასევე დაგმოური წლის წინ პარლამენტის მიერ დამტკიცებული ანტიდისკრიმინაციული კანონი. კონგრესის სიტყვით გამოვიდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, რომელმაც სიყვარულის დეფიციტსა და ოჯახის მნიშვნელობის დაკარგვაზე გაამახვილა ყურადღება. ნება მიბოძეთ, მივმართო ამ ტრიბუნიდან ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, შეწყვიტეთ ეს სიგიჟე ახლავე. მეორე, აღარ ჩაერიოთ ამ სუვერენული სახელმწიფოს საშინაო საქმეებში. მესამე, შეწყვიტეთ ჩვენს ეკლესიასა და ოჯახზე გამუდმებული შეტევების დაფინანსება ასობით თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციის მეშვეობით. მეოთხე, მოიხადეთ ბოდიში ჯო ბაიდენის, ჰილარი კლინტონის და ბარაკ ობამას განცხადებების გამო იმის შესახებ, რომ თურმე ეროვნული ტრადიციები აღარაა მნიშვნელოვანი, შეწყვიტეთ ეს კულტურული ომი მთელი მსოფლიოს წინააღმდეგ. This